Raucht alles. Mogę samo robić, mogę samo robić tam. Więc ale mogę więc. Ligi smo do noj dios. Ovo je naš smart glava Marcela. Da ovdje Q&A sta. Age, tam RK nismo ovdje sezoni rogamo dis. Ah, je to pičo rao BTZ jadić. Orak, a is, a imena. Pogor ga vam Marcela, hal hrova je skin da mi gdo, a i rao ići. Zahan kargi je trebi imena, zahan ga i jadim skinši. Uopšte sva tamaši si ima skniz, ja? Asociacijas. Esti personažit, čovlebriju. E same personis tamaša, svi tamaša. Minions have spawned. Dark Souls ჩირო ესეთი ბოსია. უფრო სწორად არა ესეთი ბოსი Dark Souls-ში არ უნდა იყოს, ესეთი ბოსი უნდა იყოს Lies of P-ში. Ო არ გატო. Metalist Perfect. Ეს ერთ-ერთი საუკეთესო და ძალიან underrated თამაში არის. ესაც გისწორდებოდა ეს Souls Like თამაშები, Lies of P უჭველი თამაში. ძალიან გაგისწორდებოდა. მარტო მექანიზმებს არ ხოცავთ მანდ ისე. მე თავიდან მეგონა მაგიტო არ მინდოდა რა რაღაც ძალიან ბანძი მექანიკური რაღაცებს ხოცავდი რა, მაგრამ სინამდვილეში ეგ მარტო თავიდან არის, ვაფშე არ ხოცავ მექანიკებს მე. ძალიან კაი ლორი აქვს. მიუხედავად იმისა, პინოქიოა და პინოქიოს რა ლორი უნდა ქონდეს რა. კაი ლორი აქვს ძალიან. ბარიერი ავიღე, იქით გამომდინარე რომ ფიზია და ელექტროკიუტი აქვს და ელექტროკიუტი ტოლინზე რომ შემოვიდეს შეძლებს რომ დამოუანშოტოს. ამიტომ თუ გადაურჩებით მის რამდენიმე ვანშოტს, შეგვილია მერე გავიყოლოთ ხოლმე. ამ შეიძლება აქეთ მოკლოთ ისე რომ ჩვენ არ მოკლეთ. ნუ გააჩნიათ თვითონ ამდენად ითამაშებს აგრესიულად. ჯერჯერობით სამ ლეველზე არ არის, მაგითან გამომდინარე არჩიკა აი ხა ავიდე ხო სამზე. Uf, masat smohta, kaj je zan. Pikrobe je bim zadeba, še mu slustu sem zadeba. Tao idan Viktor li arari zan zlijeri. Tao idan er certi kola sustim iz laneri jer. Mara, Oukis range im hela guak, Oukis. Amaze mak se obar. Redis გასაკეთებლად ხა თავიდან, ის რომ შემოდის. გაცილებით მე დემეჯს აკეთებს. ჩვენაც გვინდა თუ გოგვიმართლებს არის 1-2 განკი და 1-2 განკის მერე ამე ასისტები რა, რომ შილდი ავიღოთ, ბეტი დემეჯი ავიღოთ ეზე, ვეივ კლიარი გავიუმჯობესოთ. ფისაც საკმაოდ კაი ვეივ კლიარი აქვს, მაგრამ 1-2 აიტემის მერე ვიქტორის ვეივ კლიარი გაცილებით კაი ჩდება. მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ერთნაირ რაუნდზე რომ ისე HP გვაქვს, ვცდილობ უკან პოზიციაზე ვიდგე. 2 მილიონი ავიღე კაია. იმიტომ რომ მანამ მიმთავრდება. და არ მინდა რომ ეს ქენონი დავკარგო და არ მინდა რომ ტრეიში კიდე ერთი მის საუკრო რა ქვია. კიდე ესეთი HP ბარი დავკარგო, ერთ ნახევარ HP-ს მაცლის თვითონ ტრეიდი. Okay. Tu srulqops shako ka ikneba, mara ver srulqo. I got his flesh. Sakmaut didi wevits. Akh shako sheulia ganmeurobiti ganki gaaketsos. Osera uigeb. Aminio stavelodebi. ექვსზე ვერ გადავალ ჯერ. ერთის ფორმა 29-35 არის.
აა მინიონის აღება მინდოდა. და XP ავიღე და სწავარი. ანა სუბტიტრები. და უცხდები რომ ექვს ლეველზე. აა ეს უნდა მოხვედროდა მას. მანის პრობლემა მაქვს. მე ბარიერი მაქვს. ბარიერი ც ჩაკვა ქამდე უნდა მოსულიყო. როდესაც წაიკითხა ფიზიკის, უნდა წაიკითხა და მოსულიყო რა. Anyway. მოიძე არ მეტრეს. ფეხსაცმელს უნდა დაველოდო. ძალიან ცუდია რომ ფეხსაცმელს უნდა დაველოდო. Function over form. მოდი ელექსირს ავიცი და არ დაველოდები. აგერს მაგების ფეხსაცმელი 1100. 1100 იღებს მაგების ფეხსაცმელი. Okay. დაიჭიჭე რა მეგობარო. ნენელა ეგ მოიმატებს, ვიცოდეს ის. სუფრ დროგავა. აი ესე. ესე ჩვენი. ოგის მანქანა. არ გადიყავს ის. ჯანგლერი ვინაყა აუდილი არის. დილი სამოკაიტება ჯერ არ შეგვილია, მაგრამ ეს პრომეტი დროგავა სადღაც მეორე გაძლიერებაზე უკვე როცა Q-ზე მომისპიდი მექნება და მეტი შილდი შევძლებთ. თორე პირველი გაძლიერება დავითრიოთ. ესეც ფის გიგანტური ვევი ტავერში. ფარბათ დავრჩევი პლეიტებისთვის. ზაურად მოკვდები, იმიტომ რომ უჟენი არ მიდევს, ძანს არის კომისკეთება. ნაუ თქვი. ნო, ემბრალია. რა დამერდა უდილისთვის? ფიზისტვის გადახტეოდა ჩემ ტრებს. ანუ დაიცავ, თავერ დაიცავ, თავ რა. შაკო, მიდი. სათამაშოც იზოს. თავერ დაიცავ, თქო, დამგანკეთ, კი არ გეუნა. თან აპზე მიდიხარ ძმა. ან ჩემ ტიმის წევრებს რო ესე ვესაუბრები, არ ფიქრობ რომ დუოში ვთამაშობ ინგლისთან. ან რაღაცა მსგავსი. ანუ ყოველდღე პინგა ეხლა რომ მოვდიოდი, ან წამოსულიყო და ხომ მოკლავრით, მანა არა, კარაფერი არა. ოი ხო, ეს არ ვიცოდი, ფის ესე მალე უმთავრდება მანა? ანუ wave clear-ზე ვთამაშობ, საუბარ გონი მალე უმთავრდება აშკარად. ნუ რომელი მინიონი მომცებს გაძლიერებას? ეს ეს აწი ჩვენი wave clear-ი გაცილებით უკეთესია. An ally has been slain. I am the first of men. Სორო და კიდე შეიძლება, ერო. აი იქნება და მე რომ ამეღო, მაგრამ ოკეი, ირის, ვორირის. ასისტენტს მომდის. ასისტენტს მომდის. პატარა სტაკონიები. Shards!
არი რა. Ignite. ახლავე ის კარგავ. Tower დაისავით, ხო? დაისავით Tower. Death. Please. XP აიღე, farm-ი აიღე. საიდან ულის კრუგს ღმერთო რა ძაღლია. ღმერთო არ განკავ, არ განკავ. შიჩიმა. Надо майс, ты тапт, ты були. Metal is perfection. Ну, газлиребл кьюзе. Ну, двер муклауд, занде чилс давидебс. Савалипши. Вагеб. Ну, цихо игра шип. Meeting time. Хм. Вот сходов трейдерში ჯერჯერობით, სანამ Q არა მაქვს ძლიერებული. А проблема ისა რომ ეხო მე მიმთავრდება მანა ზანახში რაც. Submit to my designs. Ну პოზიციას დაუჭერ. Ну აი და ვინმე მივიდეს. An enemy has been slain. Analyzing approach. I am the first. You have slain an enemy. Cannon him into the. Cannon him into the. ჩაკო მოკლავდა ხონა ეს მე. მე შეიძლება და მოეკლა, მაგრამ მე სწორი უკილი არაა ცუდი. და რო ესე შეიფუშოს, ეგ არის. დაურეკალდები. უხ, ხელები, ხელები. ბოტლენი იგებს. არაფრით, დიდი განსხვავებაა, მაგრამ იგებენ თავებში იგებენ. Metal is perfection. I think ეს კაი იქნება. ლიანდრის არ იქნება ცუდი. არა. ამას ფიშები არიან. უფრო დემეჯზე წავალ. ერთი ბუკაკენი ინჩა. აუთ ტიმში და აი იქნება. ცოტა ტანკი, მაგრამ ფიქრობ ჯამში დემეჯი ეყოფა ყველასგან რომ უყდეს. უფ! იგრძნო. Okay, fizz, okay. ან ძალიან კაი იქნება თუ მაგის სულს რამდენიღა დავიცილებ. ესე ჩვენ ტაუერი, იმიტომ გაულდერო სტრაფთან მეღო. ესე შეფუშოთ რო ფიზმა კანონვე ვეი და კარგოს. მოდის. ოკეი, გავა. უკვე. ვიღაცა მოდის, ვიღაცა მოდია. რა პატა პატა და პატა და პატა პატა. Function overfall. აქ ჩვენ ორი იქნება თუ მე დავრეკავდები. ნუ თავერ შეფშში. მეორე თავერ საღებ ჩემეც. და შინს თუ დავითრე, არ მოდი მომისწეს დავითრე ამიტომ და მე გადავაყოლებ უკვე შინს. ან ბოტლენი იგებს. Игрепс таус.
Shut down. Drake, gaires. Եդ էրդիք են ունդա կարգովիզմը Միսրուկ կելի առավողի է, այս անկայի Ուվ, նախյովարի է իչպե որի սպելիտ խողարգատով Պարմշից չամորջա, ալապերջից չամորջա Nice. Woo! Can I do it? Leandro is damaged. It's not going to damage. Okay. Then I'm close to him. I'm standing up here. Client got zlere, but W says got zlere. Da. Mero, why did you make my ability so cheap? But slow is the other. So you should not worry. Never ability. Never. Slow. Thank you, Shilom Ishula. You're going to sleep. Magal Darmo, it's Black Flame Torch that's Obama, the Victor. It's an arm. Ah, fuck. Kazen Udgahar. Գոբրեմ Հատոմ է գոն որ ծաղան մոմ ուվտեշ Երդի վեվ եմ չիրդ է, բա ուժեն է արամա, կայք տխարս ուժենի գասով եմ, դեցան Նգոն է այդ թիմ ում դիսկի Գայք, ծա Շատով լեմից Սան ասրապատ արբուս Ու այս հուգ այստան ա, դա ուղոն շուտ եմ Վին է բիարի են բոտլ այնձ ասկին է բիտու էր որչի ռոմելի, ռոմելի է իմնա Այս ապչու վեինի ա, what the fuck Իմնա վեր որչի ու What? Մարդը թեուզից ռոգոր Եխով հատը դեմ է ինչիր էպ եկ հացտով է Ոգադով սուլի խավի Նգա վլեշո, ինչ է ինքս ասրի առախ Ոխով արգադ Մե որիք էլի այվ այվ այմը Ես դաղա գոլ եպ սանց Ահ, նայս, նայս, նայս
Your team has destroyed an inhibitor. Tavro tamashi ise male morcheba ro vera vatsqo. Ai kha ik zonia ro vatsqo morche. Zonia shadow fly amida. Raba zonamde ar miva tamashi. ეს უდილი ძალიან ყოველებში მიواردება და არ ვსიამოვნებს, არ მომწონს. Metal is perfection. აჰა. ეი, ლეველი. With utmost efficiency. ერთი რამე აბელს რო შეხეოდე იგი აღარ გამასწრებდა მაქიდან. ამ ხელა escape-ი აქვს, აუბედურება არის. Шоко, ирандо жер гакра. Дирма имена шемтрусс. Ара, ара, реголот витамаште, хмадро ме ульти дамаг, да хоар гаромели гадарчебот, ану дири ану вени рогор гадарчебот. Дансис шопс. Виктори Вейнс. Я? Хато киллинг сприс. Okay guy. Ну, როგორც ყოველთვის, როგორც ხდება ხოლმე. Ეს რა დითავა შევშევდით? ნულია საწყო, იმიტომ რომ ძალიან ადვილად შეგვიძლია წავაგოთ. დიდი განსხვავება არ არის, 4 კილით არის განსხვავება. თავერებში ყველანაირი განსხვავება არის აბსოლუტურად. ობიექტივებშიც, მაგრამ საჭირო ტიპები თუ და ასასინა ფიზმა და ვენი აშკარა ნორმალურად თამაშობს. I play bad on top. No. Სულ თამაშობ ყურასთან. Piercing winds. Kazeton. Chinks it out, get it to go. Okay. Your team has destroyed a turret. How are you going on it? What? Chinks my rocket launcher. Rocket launcher. Ultimate. Uchki. Uchki. Nice. Out of bar. ლიგა არის ავად მოყ. მოდენი ავტო დაკენს. Submit to my designs. ორი 1000 გოლდი, 1000 გოლდი მაკლია ზონია მე. ფიზმა მაინც გაიყო ლაი კილი. ინტერესუა ძალიან. ჩვენია დასის ყველაზე კიდე 200 ფარმი დადის ცეცუცხლამ შვენიერია გამოიწერეთ ალაიქეთ აი მიდი ძმა შენ ნახ ეგარი ზიხარმან ძალიან ქვენს რო არ გაიხდე შემოკმოყდებოდა ვენ აი მე avengers never falter.
როგორც იქნა რაღაცა. ის მოკლეს. გადის მაქ. შენ შენ თავი ტანკი ხო არ გონი. საჩეპინდაც. ა მე მერწავსავე. ამიტომ თავი მომი. Not this time, Wayne. Enemy. Oh, come on, go ahead, monkey. Me orijer mokla rocket launch. Yone, mitkhre gamitsvale, oro tsudi planeri var. Yone's tamasho. Amishoba bak, rom lane-ze tamasho, ve khul lane-ze raga tamasho, on tsudi khar. O planeri ki ara, tsudi khar. Ara, isu diri zan twinshams imara. აუ ეხლა რამდენი slow მექნება hexstage-ში ბიჭო ხო არ გატო function over form აპის დაკარგვა არ მინდა elixir-ს დაველოდები 35 დარჩი ამ კენჩი მისდევს იმას ეს ამ კენჩი თავისიანებს რატო არ ულტავს აი ხა გაულტოს ეს იონე სოლჩაჩი წერს ახალი იდეა აქვს მოგების და უნდა რომ თავისიანებს გააცნოს. ნანო ყურადღებას თამაში, რამდენიმე ჯერ ისე მოკვდი, რომ ვაფშე მანდ არ უნდა მოკვდარი ყავი, მაგრამ მაინც მოკვდილა თუმცა. თავი უფრო ჩავიდა ქვემოს, ნაის, ნაის. არა და შაკო აქვე იყო ძმა. Вообще, ай სამე თვალით არ მინახავს ველი თამაში. იდე кайზონიო. არა, ეხა მე რომ ამ ტანკენ შავეულდე, ხო, უკეთეს იქნებოდა გაცილებით, არა? გატოჩებოდი. ეგონი ვეინი გაულდა, შენს მოგივრაც, enemy vein. ამოიწერეთ და ალაიქით. მიყვარხართ მე მასე. ის არონ თორე? ატომიკაც არონ თორე, საინტერესოა. შეიძლება შეუულიოთ რომ ბარონი იყო. ნაუ ხელახ მაზე მომიწვია ვიღაცამ ბიჭო რა არის ეს? ეხა უარი როგორ? An ally has been slain. Ясно. An enemy has been slain. Wow. You're bad, right? You're bad. Okay, ეს ასე ხმარი. Я вам гоню эту идею, а да на это. Вот
ორი ხალები და ტოპლეინი. წამოდი, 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 ესე წამოდი. Always soon change. Ვენსის აქ, როგორ გამოშო? აა, ფიცემ. ეს როგორ გამოშო? Most efficiency. Ambo evitso, uti gamizlierda. Ato chkovene ik bicho, yosho shekhak chkov. An enemy has been slain. Okay, asseni moqles, veni sikari. Double killing. Mid lane huge gap. Da like it's come with a comment. Victory!